კომპანია ელიტა ბურჯის იურისტი იმედა ნიტურაძე 7 აგვისტოს საღამოს ორთაჭალაში დაარტავეს ქართულ მშენებლის დირექტორის მოძღვრის გიორგი ლილუაშვილის განცხადებით. ნიტურაძესთან ერთად იმყოფებოდა კიდევ ერთი პიროვნება, რომელიც ყვება, რომ დაკავება განხორციელდა სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პირების მიერ. მათ არ წარმოუდგენიათ ჩინელთა საქმეთა სამინისტროს დამადასტურებელი საბუთები და ლილუაშვილის თქმით შეიძლება ითქვას, რომ იმედა ნიტურაძის დაკავება ფაქტიურად გატაცება იყო. დაახლოებით 11-ის ნახევარზე ელიტაბურჯის ტერიტორიიდან და გავედით შევამჩნიე უკან ავტომობილი ცოტა საეჭვოდ. ამის შემდეგ ნელი სიჩქარით, ნორმალური სიჩქარით მოძრაობდი. ორთაჭალაში მდებარე ტერიტორიაზე, სადაც ავტოგასამართ სადგურია, სამი მანქანით მოხდა აი სპეცოპერაცია, რასაც ქვია. გადმოგვიყვანეს, ცალცალკე მანქანებში ჩავსვეს და ამის შემდეგ მე დამაბრუნეს მანქანაში და სახელო გვარის კითხვის შემდეგ დამიბრუნა ჩემი კუთვნილი ავტომობილი, ეს აიყვანეს გაურკვეველი მიმართულებით. მინდა აღვნიშნო, რომ საერთოდ აღნიშნულ გადაცდომას ადგილი არ ქონია და ამ გადაცდომის შემადგენლობაც არ არის, რაც კანონით არის გათვალისწინებული, ვინაიდან სახეზე აუცილებლად სუბიექტი უნდა იყოს. ეს უნდა იყოს ან პოლიციელი, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, ან საახსრულებო სამსახურის პოლიციელი. მე ბუში ვიმყოფებოდი ელიტაბურჯის ტერიტორიაზე და მინდა აღნიშნო, რომ აქ საერთოდ არ ყოფილა არ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, არც საახსრულებო სამსახურის პოლიციელი. და აქედან გამომდინარე, გამორიცხულია, რომ თქვათ, ვინმეს მიერ ყოფილიყო რაიმე სახის მოთხოვნა დაყენებული და ბატონიმედას უარი ეთქვა ამ მოთხოვნის შესრულებაზე.